Baby Grow a Garden-ზე. ეს არის მაშო, გამარჯობა მეგობრებო და მე და მაშო ვიღებთ ერთად ვიდეოს. აი ეს არის მაშო, ეს დღე რო წერია. მაგრამ ჩვენ უნდა მოგიყვეთ ტკივილი ამ Baby Grow a Garden-ზე და პირველი ამბავი. Grow a Garden-ზე არის ისეთი ისტორია, რომ ანუ ვინც არის Grow a Garden თამაშია Roblox-ში. Grow a Garden-ზე ისეთი ისტორია არის, რომ ანუ უნდა მიხვიდე სადაც იყიდება ეს რაღაც ფრუიტები, ანუ ხილები რა. და უნდა დაწერო სამჯერ tall bacon. და მერე კიდე უნდა წახვიდე შენ გარდენში, ანუ შენ იმაში ბაღში და დაწერო, ისე დაწერო კი არა, დაიმალო რა. ხო, რა დაიმალო და მერე თუ ვინმე გაჩნდება შავი ადამიანი და დაწერს ჰაის, ანუ მოვიდა, მაგრამ მე და მაშომ ერთად ვცადეთ და არ გამოგვივიდა და არ ვიცით, ვიღაცებს გამოუვიდათ და ამბობენ, რომ არავინ არ იცის რა მოხდებაო და მაგრამ ვიღაცამ გოგომ თქვა, რომ დაიბანები ერთი წელიო, რადგან ვიღაცები იპოვესო და ერთი წელი დაიბანესო. მაგრამ მე და მაშომ რო ვცადეთ, ეს იყო ტყუილი რა, მაგრამ მე და მაშო ვიყავით ერთად. ანუ მარტო უნდა იყო რა, ეგ რო გააკეთო private server-ში უნდა იყო. და მე და მაშო შევედით private server-ში და ერთად გავაკეთეთ, მაგრამ არ გამოგვივიდა ძალიან ბევრჯერ ვცადეთ. და გთხოვთ რომ გამოიწეროთ ასევე, ერთ ვიღაცამ გამომიწერეთ და მართლა ძალიან გამიხარდა და ძალიან მიყვარხართ ყველა, ვინც მიწერთ და ვინც უყურებთ ამ ვიდეოს და ესე დასრულდება ეხლა ცოტა ხანში ჩვენი ვიდეო და ძალიან გთხოვთ გამოიწეროთ და ეს Grow a Garden-ის ისტორია თუ გინდათ ცადეთ, მაგრამ თუ მართლა ერთი წელი დაიბანებით ბოდიშით და ესე დასრულდა ხო ჩვენი ვიდეო და ნახვამდის ყველა ძალიან მიყვარხართ და თუ გინდათ ცადეთ, თუ გინდათ არა, ჩემი აზრით ეს ამბავი არის ტყუილი და ნახვამდის ყველა ძალიან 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 მიყვარხართ. ნახვამდის.